გამარჯობა, მე ვარ მაჩვი და დღეს გაჩვენებთ ერთ-ერთ ხრიკს, როგორ დავხვეწოთ ასე ვთქვათ, გრუვი, რა თქმა უნდა, მეტრონომის დახმარებით. მაშ ასე, ვაყენებთ მეტრონომს, ამ შემთხვევაში ვაყენებთ 100 BPM-ზე, რომელიც ჟღერს ასე. 1 2 3 4 1 2 3 4. იმ შემთხვევაში თუ გვაქვს რამე პროგრამა ან როგორც ერთ-ერთ ვიდეოში ვთქვი, ბევრი აპლიკაცია გაჯეტზე, სადაც შეგვიძლია დრამის რიტმი ავაწყოთ, უკვე ეს ყველაფერი შეიძლება გამოიყურებოდეს შემდეგნაირად. და რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ვივეცადინოთ. მაგრამ ხრიკი მდგომარეობს შემდეგში. ჩვენ ეხა BPM-ს ვანახევრებთ, ანუ ვაყენებთ 50 BPM-ზე და ვიტოვებთ ორ თვლას, ანუ მეორეს და მეოთხეს. 2 3 4 2 3 4. და ფუნქციურადაც წარმოვიდგენთ, რომ ეს თვლა არის სნეარის თვლა. და უკვე შიგნით ვიწყებთ, ასე ვთქვათ, ქიქის ფუნქციის, ასე ვთქვათ, გრუვის დაკვრას უკვე ჩვენი გემოვნებით, რაც მოგვეხმარება უკვე ფანტაზიის განვითარებაში, შესაბამისად, იმ ადგილებს და იმ ჰაერებს ვიპოვით, სადაც გვინდა რომ დაუკრავთ. ეს ყველაფერი მაგალითისთვის ასე გამოიყურება. დღეისთვის სულ ეს იყო, რის თქმაც მინდოდა, მომავალ შეხვედრამდე.